სამხრეთ კორეის პრეზიდენტი მუნ ჩჟეინი ამერიკის შეერთებულ შტატებში ჩავიდა. უცხოური მედიის ინფორმაციით მისი ვიზიტი დონალდ ტრამპისა და კიმ ჩენ ინის სინგაპურში დაგეგმილი შეხვედრისთვის მოსამზადებელი ეტაპი უნდა ყოფილიყო, თუმცა მას შემდეგ, რაც გასულ კვირას ჩრდილოეთ კორეის ლიდერი შეხვედრის გაუქმები დაიმუქრა, მუნი და ტრამპი კრიზისის განმუხტვა შეეცადებიან. მუნ ჩჟეინის მთავრობა ჩრდილოელ მეზობელთან ურთიერთობის დარეგულირებას ცდილობდა და ტრამპი ვაშინგტონისა და ფხენიანის ლიდერების პირველ შეხვედრაზე დაითანხმა, თუმცა მას შემდეგ, რაც ამერიკამ და სამხრეთ კორეამ მორიგი სამხედრო წორთვენები ჩაატარეს, კიმ ჩენ ინმა მუნთან დაგეგმილი შეხვედრა გააუქმა და სინგაპურის სამიტიც ეჭქვეშ დააყენა.